ამერიკულმა გავლენიანმა ტექნოლოგიურმა გამოცემამ TechCharge-მა, რომელიც მაღალ ტექნოლოგიურ კომპანიების და სტარტაპების შესახებ სიახლეებს აშუქებს, 500 სტარტაპსის აქსელერაციის პროგრამაში მონაწილე ფავორიტი კომპანიების ჩამოთვლაში ქართული smart browser-ი. სტეკი დაასახელა, რომელმაც 500 სტარტაპსის პროგრამაში გასულ წელს 5 ფინალისტ შორის დაიკავა ადგილი. სტეკი პირველი ქართული smart browser-ია, რომელიც ინტერნეტში მუშაობას ბევრად ეფექტიანს და მოქნილს ხდის. მისი მოქმედების პრინციპი კი მარტივია browser-ის სტეკებში, ანუ დასტებში სხვადასხვა აპლიკაციას ახარისხებს, რაც ინტერნეტში მუშაობის სრულად ახლებურ გამოცდილებას აძლევს მომხმარებელს. სტარტაპმა გასულ წელს სხვადასხვა დაფინანსებებთან ერთად $850,000 ღირებულების ინვესტიციაც მოიზიდა. როგორი არის დღეს კომპანიის განვითარების მიმდინარეობა? გიორგი ლარიაშვილთან, სტეკის თანადამფუძნებელთან ვაგრძელებთ საუბარს. გიორგი, მოგესალმებით, მადლობა იმით, რომ ხართ ჩვენთან ერთად. პირველ რიგში მინდა, რომ დღევანდელი რეალობა მოვიკითხო, სტეკის სად არის კომპანია, რომელიც ძალიან საინტერესო განვითარებას აჩვენებს, ბოლო წელი არის და რა გეგმებით ხართ წარმოდგენილი? გამარჯობა, დიდი მადლობა მოწვევისთვის. კომპანია ეხლა ვართ ისეთ ეტაპზე, როდესაც ყველაზე სწრაფად უნდა გავიზარდოთ. ანუ აქამდე პრინციპში ჩვენი მუშაობა მდგომარეობდა იმაში, რომ რაც შეიძლება სწრაფ-სწრაფად თავაზობდით მომხმარებელს ახალ-ახალ ფუნქციებს და მათ ვთხოვდით შემდეგ, რომ ეს გამოეყენებინათ, შეეფასებინათ და გაეზიარებინათ თავიანთი აზრი ჩვენთვის. ეხლა გადავდივართ უკვე ძალიან მდგრადი ხარისხის შექმნის პროდუქტის შექმნაზე და მის შეთავაზებაზე იმ მომხმარებლებისთვის, რომლებიც უკვე ვიცით, რომ ჩვენი სამიზნე მომხმარებლები არიან. ანდროს მომხმარებლებმა რა სიახლეები შემოიტანეს, ანუ თქვენს გეგმებში რა იყო ის საინტერესო და მნიშვნელოვანი გადაწყვეტები, რომელზეც მოგიწიათ რეაგირება? ყველაფერი პრინციპში, რაც გავაკეთეთ სტეკში იმ დღიდან, როდესაც პირველი მომხმარებლები ავიყვანეთ, მომხმარებლებთან ერთად კეთდებოდა. ანუ ესე ვმუშაობთ, რომ გვაქვს სისტემები, რომლის საშუალებითაც მომხმარებელს შეუძლია, რომ დაგვიკავშირდეს, მოგწეროს, დაუშვათ შექმნას ახალი მოთხოვნა ფუნქციის, ან უბრალოდ შეგვატყობინოს რაღაც ხარვეზე, ბაგზე, რომელიც აქვს პროდუქტს და აქედან გამომდინარე ვახდენთ შემდეგი აქტივობების პრიორიტეტიზირებას და იქიდან გამომდინარე თუ რამდენმა მომხმარებელმა მოითხოვა და უშუალოდ რომელიმე ფუნქცია, რაც უფრო მეტი ადამიანი მოითხოვს რაღაც ფუნქციას, მით უფრო მალე ვაკეთებთ ამ ფუნქციას და ასე შემდეგ. დღეს ორ პროდუქტს თავაზობთ რეალურად მომხმარებელს, არის სტეკი და სტეკ პრო. აი რა განსხვავებს მათგან მომხმარებლების მხრიდან ლოიალობა, რომლის მიმართ არის უფრო მეტად ინტენსიური? ზოგადად ბაზარზე არსებული სხვა ბრაუზერები არის მომხმარებლისთვის უფასო. შესაბამისად, სტეკიც თავისი ჩვეულებრივი პირველადი პაკეტით აბსოლუტურად ფასადარი ხელმისაწვდომი თამი ყველა მომხმარებლისთვის. Stack Pro-ში უკვე შედის ის ფუნქციები, რომლებიც განსაკუთრებულ პროდუქტიულობას უწყობს ხელს. ჩვენ შევეცადეთ, რომ ისე გაგვემიჯნა Stack-ი და Stack Pro ერთმანეთისგან, რომ ადამიანები, რომლებიც მუშაობენ Stack-ში და Stack-ის საშუალებით აკეთებენ ფულს, ასე ვთქვათ, მათთვის ყოფილიყო Stack-ი მხოლოდ და მხოლოდ ფასიანი. სამომავლოდ ესეც შეიცვლება და ფასიანი Stack-ი იქნება მხოლოდ ცირე გუნდებისთვის და კომპანიებისთვის. და ჩვეულებრივი მომხმარებლებისთვის იქნება ყოველთვის უკეთეს. გიორგი, რა გამოცდილება მოგცა 500 სტარტაპსმა? მე TechCharge-ში ვახსენე, რომლის მასალებსაც მათ შორის ბიზნეს მედია საკმაოდ აქტიურად ადევნებს თვალს და სიახლეებს ვეცნობით ხოლმე, როცა ქართული კომპანია ხვდება ამ ჩამოთვლაში, ყოველთვის საინტერესო არის. თქვენი მონაწილეობა და გამოცდილება რას უკავშირდება? როდის გადაწყვეტეთ, როგორ გადაწყვეტეთ, ანუ რა შეგძინათ 500 სტარტაპსში მონაწილეობამ და რა გააჩინა თქვენ შემთხვევაში ახალი? 500 სტარტაპში მონაწილეობა გადავწყვიტეთ მაშინ, როდესაც გავიგეთ, რომ საქართველოში შემოდიოდა 500 სტარტაპსი. ეს იყო ძალიან კარგი სიახლე ჩვენთვის. პირველ რიგში იმიტომ, რომ როგორც კომპანია უფრო მარტივად შევძლებდით, რომ მოხვედრილიყავით 500-ში და შემდგომ ზოგადად, როდესაც ქვეყნის სტარტაპ ეკოსისტემაში ესეთი ძლიერი მოთამაშე შემოდის, ბევრად უფრო სწრაფად ვითარდება ხოლმე, როგორც წესი ყველაფერი. რაც მოგცა 500-მა იყო განცდა ძალიან კარგი იმისი, რა არის აქსელერატორი. ძალიან ბევრი რამე ისეთი გვასწავლა, რაც გვეგონა, რომ მანამდეც ვიცოდით. მაგალითად, ეს იყო ბაზარზე შესვლის სტრატეგია, მაგალითად, ეს იყო ფასს წარმოქმნა პროდუქტისთვის ფასი სტარდება, მომხმარებლის სწორად იდენტიფიცირება და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი იმ ქსელის და იმ დაგროვილი ცოდნის დამსახურება იყო, რომელიც უკვე 500 სტარტაპს 10 წლეულების, უბრალოდ 1 წლეულის განმავლობაში გააჩნია. ასე რომ
აი ამ დროს მენტორები ძალიან მნიშვნელოვანი არის საქართველოს ბანკის ორგანიზებით ქვეყანაში შემოსულმა 500 სტარტაპსმა. რეალურად ძალიან ბევრისთვის გააჩინა რესურსი, რომ იმ ადამიანებთან კომუნიკაციის შესაძლებლობა მისცემოდათ, ვინც ერთი შეხედვით ხელმიუწვდომელი იყო და მითუმეტეს მათგან მიეღოთ რჩევები. არანაკლებ საინტერესო არის ხოლმე, როგორც სტარტაპერები აღნიშნავენ, კოლეგებთან, შესაძლო კონკურენტებთან, ან უბრალოდ სხვა სფეროში მოღვაწე სტარტაპების დამფუძნებლებთან, შემქმნელებთან თუ იდეის ავტორებთან კომუნიკაცია. აი ამ ორი მიმართულებიდან რამდენად თანაბარი არის, როგორ თქვა, რა ვიცი, აი ის დახმარება, რომელსაც იღებ რეალურად სტარტაპის განვითარებისას. ერთის მხრივ შეფასებები, ან თვითონ ბიზნესის განვითარების მიმართულები, დამოკიდებულებები კოლეგებთან, ასე დავარქმევ და მეორეს მხრივ იმ ადამიანებთან, მენტორებთან, რომლებსაც ძალიან საინტერესო გამოცდილება აქვს და არიან ყველაზე მსხვილი პლატფორმის Silicon Valley-ის წარმომადგენლები თუ ყველაზე დიდი თქვა დაფინანსების სფეროს წარმომადგენლები. ნამდვილად ძალიან დიდია როლი სხვა სტარტაპებთან ურთიერთობის, როდესაც აქსელერაციას გადიხარ, რადგან მაგალითად ჩვენ შემთხვევაში ესე იყო, რომ ხედავდით, რომ სხვა კომპანიებსაც, რომლებიც ერთი შეხედვით ჩვენზე ბევრად წინ იყვნენ, იგივე გამოწვევები და იგივე პრობლემები ჰქონდათ, რაც ჩვენ, ერთმანეთს უზიარებით აზრს და რაღაც განცდა იქნება, რომ მარტო არ ხარ და შენ გვერდით არის უზარმაზარი ქსელი, რომელშიც თითოეული ადამიანი მზად არის, რომ სიამოვნებით დაგეხმაროს. მენტორებს რაც შეეხება, ესენი არიან ადამიანები, რომლებიც თვითონვე არიან ენტერპრენერები, შემქმნელები, ბიზნესმენები და ასე ვთქვათ სტარტაპერები და მათ თვითონვე აქვთ გადატანილი და გაკეთებული ყველაფერი ის, რასაც გასწავლიან. ანუ ეს არ არის უბრალოდ სახელმძღვანელოდან წაკითხული ინფორმაცია, არამედ პირადი მაგალითების გაზიარება, რაც ბევრად უფრო საინტერესო და ბევრად უფრო სასარგებლოა, ვიდრე უბრალოდ ლიტერატურა. ასე რომ კერჩენ აღნიშნე, რომელსაც გავიგეთ, რომ საქართველოს შემოდიოდა 500-ზე, ეს იყო შესაძლებლობა, რომ უფრო მარტივად მოხვედრილიყავთ. ანუ რა იგულისხმება ამ სიმარტივეში? რეალურად აქსელერაციის პროგრამში ან 500-ში მოხვედრა რამდენად შესაძლებელი იყოს, რამდენად შესაძლებელი არის საქართველოში დაფუძნებული სტარტაპებისათვის სხვა ქვეყნებში, ან იმიტომ რომ ეს პროექტი არის მთელი მსოფლიოს მასშტაბით წარმოდგენილი? And so 500 startups აქვს გლობალური პროგრამა და აქვს ასევე რეგიონალური პროგრამები და გლობალურ პროგრამაში არის ძალიან მაღალი კონკურენცია და პირველად მოხდა ესეთი რაღაცა, რომ გლობალურ პროგრამაში მოხდა სტარტაპი საქართველოდან. ამიტომაც, როდესაც რეგიონალური პროგრამა გამოჩნდა, ზუსტად მაგიტო იყო ჩვენთვის ეს ძალიან სასიხარულო, იმიტომ რომ მივხვდით, რომ ქართულ სტარტაპერებს და მათ შორის ჩვენც უკვე პირდაპირი შანსი გქონდა, რომ გამხდარიყავით 500 სტარტაპის უზარმაზარი ოჯახის წევრი. გერგი, რამდენად არის ათვისებული ის ინვესტიცია, რომელიც სტეკმა მოიპოვა, წეღან ვახსენე კიდე $850,000 და შემდეგი ეტაპი დაახლოებით როდისთვის გექნებათ, ან როდისთვის გამოაცხადებთ თანხების მობილიზებაზე მზაობას? ეს $850,000 ავიღეთ წლის მიწურულს და მას შემდეგ ვაშენებდით ფუნდამენტს იმისთვის, რომ ძალიან სწრაფად გავზრდილიყავით. სხვათა შორის, რამდენიმე კვირის წინ აღმოვაჩინეთ ძალიან კარგი გზა იმისთვის, რომ სტეკი როგორც პროგრამა გადავწეროთ ისეთ ტექნოლოგიაზე, რომელიც ბევრად უფრო მასშტაბირებადი და ბევრად უფრო სტაბილური იქნება. და ამიტომ უკვე დავიწყეთ კიდევაც 500 სტარტაპის დემო დღის შემდეგ უკვე დავიწყეთ ახალი ინვესტიციის ნაკადის მოძიებაზე მუშაობა. უკვე 20-მდე შეხვედრა გვაქვს დანიშნული საერთაშორისო ძალიან მსხვილ ფონდებთან, რომლებიც საკმაოდ დაინტერესებულები არიან ამ მიმდინარე მოვლენებიდან გამომდინარე და $2.5 მილიონი მობილიზებას გეგმავთ წლის შუაში. ეს თანხა უკვე დაგვეხმარება, რომ აბსოლუტურად სტაბილური პროდუქტი, უკვე ისე ტექნოლოგიაზე დაწერილი, რომელიც ძალიან დიდი ხნის განმავლობაში გაყვება სტეკს, აგრესიულად დავამარკეტინგოთ, ასე ვთქვათ, და დაუმიზნოთ ეს მარკეტინგი ზუსტად იმ მომხმარებლებს, რომლებიც აი ამ წინა ინვესტიციის წყალობით აღმოვაჩინეთ, რომ არიან ჩვენი საუკეთესო სამიზნე მომხმარებლები. დღეს რამდენი მომხმარებელი ყავთ და როგორი არის გეოგრაფია თქვენი მომხმარებლების გავრცელებისა? ჯამში 60,000-მდე გადმოწერა გვაქვს მთელი მსოფლიოს მასშტაბით, შემიძლია ძალიან თამამად თქვა. ალბათ ერთი ევროპული ქვეყანა იქნება, რომელშიც არ ყავს სტეკის მომხმარებლები. დაახლოებით ზრდის რა ტემპზე გაქვთ გათვლა 2021-ში?
2021-ის ბოლოს მომხმარებლების რაოდენობას გულისხმობთ ხადია. ანუ ეხლა ყავს 4500 ლოიალური მომხმარებელი, რომელიც ქრომის მაგივრად იყენებს ტექსს, ანუ ყოველ სამუშაო დღეს მინიმუმ 3 საათის განმავლობაში იყენებს ტექსს. ასეთი მომხმარებლები უნდა ყავდეს 50000 წლის ბოლომდე. და მითხრა რომ კითხო ასევე შენი გადმოსახედიდან, თქვენი გუნდის გადმოსახედიდან, განვითარების რა ეტაპზე უნდა იყოს სტარტაპი, იმისთვის რომ 500 სტარტაპში მონაწილეობა მისთვის აღმოჩნდეს პროდუქტიული, ანუ შეიძლება რაღაცა საწყის ეტაპზე იყოს კარგი ინფორმაციის წყარო, მაგრამ შემდეგ ეტაპზე და შემდეგ თქვა განვითარების ეტაპზე გადასასვლელად დაახლოებით რა მზაობა სჭირდებათ სტარტაპებს? ჩემი აზრით და ჩემი დაკვირვებით ის კომპანიები, რომლებსაც აქვთ მინიმალური მუშა პროდუქტი და აქვთ წარმოდგენა იმაზე, თუ ვინ არის მათი სამიზნე მომხმარებელი, უკვე აბსოლუტურად მზად არიან იმისთვის, რომ პროგრამაში მიიღონ მონაწილეობა, იმიტომ რომ დანარჩენი ცოდნა ზუსტად ამ ბაზაზე ასე ვთქვათ შენდება და უკვე ძალიან მარტივი ხდება ამ ცოდნის ათვისება და შემდეგ გამოყენება უკვე პრაქტიკაში. თუმცა ამის მიუხედავად მე გურჩევდი აბსოლუტურად ყველა სტარტაპს, რომ 500 სტარტაპი იქნება თუ რომელიმე სხვა აქსელერატორი ან ნებისმიერი სტარტაპების ხელშემწყობი პროგრამა, აუცილებლად მიიღონ მონაწილეობა იმის მიუხედავად თვითონ როგორ ფიქრობენ არიან თუ არა ამისთვის მზად. იმიტომ რომ ნებისმიერი უკავშირი, ნებისმიერი დაუშვათ შეფასება, რომ იცი რა, შენ ამისთვის ჯერ მზად არ ხარ და ეს რაღაც სამი ეტაპი უნდა გაიარო სიტყვაზე, არის ცოდნა, დამატებითი ინფორმაცია, რომელიც შეგვიძლია რომ ჩვენ სასარგებლოდ გამოვიყენოთ კომპანიაში. ამიტომ მონაწილეობას არაფერი არ უდგას წინ და უარის შემთხვევაშიც კი ძალიან სასარგებლოა. მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრ საინტერესოს გავიგებთ კიდევ სტეკის შესახებ და მგისურებთ ზრდას, განვითარებას და უფრო მეტი მომხმარებლის მოზიდვას. გიორგი ლალიაშვილი იყო ჩვენი სტუმარი, სტეკის თანადამფუძნებელი. მადლობა მას ჩართვისათვის და წარმატებებს ვუსურვებთ.